sammen med meg som kommer til å gå. Hvis vi har kommet, det er som jeg kan ta ut Minecraft Survivals. Mobba litt mot downspot, ta meg 20. Vi var utsnobis med gobari. Utsnobis, utsnobis er særlig, jeg vet om at vi undet alt og... Åh, jeg mener om det. Შეიძლება რამოდენიმე ჯერ უცნობის ნაცვლად მე გადავიღო ვიდეოები. მოდი გავავრცელოთ თამაში. ეს რაკიეს ჯადოქარი და მოუკალი და უთრის სახლი. ავდეთ დღეისათვის ჩვენ მე განახებთ ეხლა რაღაცებს Minecraft 1.14-ის. რაც მთავარია, ალბათ შეამჩნიეთ, რომ ეს არის რესურს პაკი. რესურს პაკი ნუ ჩამდებული შეიძლება ძველი Minecraft-ის რესურს პაკი ჩავაგდო. კარგად არ ვიცი რესურს პაკის ჩაგდება. ამიტომაც ჯობია სრაზეც არის უფრო ლამაზი Minecraft-ი და უფრო კარგი ვიდეო გამოვა რა. მოდით ახლა წერო სადი ჩდება 9-ზე, ხო? და აი 9-ზე გადავდოთ. ამოდი ხდეს. გამიტავდა მე გონი ჭირაღდნები. აბა აი ახლა დაიმონდის ხმალს და დაიმონდის წერ აქვს ხმრები. მე უნდა მოაჯადოვებიდეთ ლაპის ლაზურები უნდა ვიყვანო. ლაპის ლაზურები მქონდა, მაგრამ მე ზომბამ კალადა. მოდი. აა, გონია ჭირაღდნები. აუ ეს ტიქები არ მაქვს. ეს ინისა მაქვს. მოდი მოუჭრი ხებს და წავალ სკივს გავაკეთებ სახში, იმიტომ რომ სკივრიც ზომბა შეიძლება. ნუ ახსენე და აჰა. გაიჭიტა ზომბის ხმა. მე ხა მაქვს ყურებზე ყურსას მენი გაკეთებული. და მაგიტომაც თქვენთან არის მის. აი თუ გინდა სადენს განახებთ. სადენი ყურსას მენის, რომელიც არის შეერთებული კომპიუტერზე. ზომბის ადი ჩიტება, რომელიც მოუკალა რა. რამდება და უნდა მოხიო სახში, უკვე მივხიე. პარკურს გადავიღებ. პარკურის რუკა მაქვს მე ჩემ სამყაროში. დავიძინოთ. იღწევა ლოგინში დავიძინე, რამდენი ხანია ტკვილიეძილიო. დაეწერა ენა. ეხა უყურე, რა პონტია. როგორ უნდა იპარკურო, აგ როგორ აი ხეებზე ვერ ახვალ. რა თქმა უნდა ახვალ. აი ეს მე მოამტრიე. აქ ედა როგორ უნდა გადახტე? აი იქ. ვერ გადახტები აქ შე, ეს შეგიწირავს რა, მოკლავს. ბრონი არ გაცვია, ძალიან ბევრ გულს დაგაკლებს. როგორ უნდა გადახტეთ? რა თქმა უნდა აქ, იქიდან. გადმოხტეთ მე. ჩვენ რომა დაიწეროს იმაზე რა ქვია, სახლის სახურავზე. სახლის სახურავისგან აქ, მე აქედან აქ. რა ქიდან აქ და იმედი ეს პარკური გამომივა. გამომივა ბარა. ოპა, რა ჩეთერიოა. ჩეთერობა შეერჩა მითოლოდ მეგობრებო. აა პარკურის რუკა მაქვს მოწყობილი. შეიძლება სახლსა დავიღარ წყვი. აი იქ იმალება, აქედან აქ, აქედან აქ, აქედან აქ, აქედან აქ. როგორ ჩანს ძალიან ძნელი ყოფილა. აქ შე ჩეტს გამოვიყენებ. გამოდის. მაგარი. კობაერნე ეს ეგ მომეთ ბარტოლე აქ ხა? რა აქ შემოთხე ლელე ქვია ეგ რა შეიძლება რომ ლელას ხე? არა. რა არის? ე? სად არის? ოი მე სახლი დავკარგე. აუ ეს კიდე ინვენტარის გახსნა 1 არისო.
თოი ჩაუკლუწოდეს ყობაევნე მაგას ვერ ხო თორე იდეაში ეგრე უნდა ლელა ყობაევნე ადამიანს უნდა შევჭამო ოქროს ვაშლ 60 კიდე მაქვს მე აი ესენი ისა რომაინერობდი აი რამდენჯერ რამდენი მეინდა თქვენ ხო აზე არ ახარ просто რამდენ ხანს თამაშობდი თქვენ აიც უბრალოდ ძალიან დავიღალე გოლდები ქონდა თავზე საყრელად вообще ის რაღაც აი იქითკენ მე ხრელი მოგაკეთებული ხო და იმაში თუ არ გაქრა გოლდებია ხო და მოკლედ აი ის მოკლედ უკვე 5 წუთია ვიღებ ვიდეოს ანუ უცნობის მეგობარი ვარ როგორც გითხარით უცნობის მეგობარი უცნობმა თქვა რომ ანუ ვიდეო გადაიღო მაგრამ ვერ დადო შეიძლება კიდე დადოს იქნება და შეიძლება დაიდო და კომპიუტერში არაჩვენებს მოკლედ უცნობმა გადაიღო ვიდეო რომ თუ რაც უფრო ბევრს და ლაიკებთ ჩემ ვიდეოებს და რაც უფრო მეტი გამომწერი მეყოლება, რაც უფრო მეტი გაზიარება და ნახვა ექნება ჩემ ვიდეოებსო. მით უფრო მალე გამოვაჩენ ჩემ სახისო. მოკლედ მიღაბი აქვს უცნობს. მოკლედ უცნობი უცნობია რა, ანუ უნდა რომ თავისი სახე გაასაიდმლოს, რა ზომბის სახე მქონია. როგორ საიდან? როგორ? საიდან მქონდა? გავაკეთოთ ჩვენ. მოდი ორ სკივს გავაკეთებ. აა მომეცი ორივე სკივი, სად ჯანდაბაში და უდგა ძალიან პატარა ხო არ არის ეს სახლი. მოდი და უდგათ. აი აქ ჩავდგავ და მოდი ხეით მოვტეხავ მეზარება ეხა ნაჯახის ამ მოგი. სად დავდგი ამის დედას? ну и гарапери мемში მოხდება თაბუჭას კაკაზასავი დედა აი ეგეთი ეს ო აქ ჩავდებ ყველაფერს ყველაფერს და კინას ავიღებ და მარტო 1 2 3 4 8 დანარჩენს ჩავდებ ყველაფერს რაც კი არსებობს ამ ქვეყანაზე ყველაფერს ყველაფერს მარტო დავიტოვებ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 მოკლედ ეს ნახშირებს გადავდოთ ეს წერაქვიც მოკლედ ეს ხმალიც გადავდოთ და დავკრაფტოთ სტიკები აა 4 მეყოფა რა მინდა რომ რკინის ის გავიკეთო რა ხმალი და ვიჟენიები და რაღაც რაღაცები და მოკლედ მეგობრებო სადაც 2 წუთში დავამთავრე ვიდეოს ეს ქანა აი შემით 11 აუ ხელი მტკივა აი ეს გავაკეთოთ 3 დამრჩა უმელი ჩავდგათ მოდი აი აქ აა ე წერაქვი მინდა ურა შტერი ბავში ვარ ჩემი ესეთ რაღაცეებში ღუმელი უნდა დამედგა და რა დავდგი ვაფშე აა ღუმელი არის მესამე ჩავდგათ ავიღოთ ხე გამოვწოთ ავიღოთ ორი ცალი ნახშირი. ვიყოს 3 რა ვქნა. ჩავდოთ 3 ნახშირი. ავიღოთ ეს ერთი. უმეც მეორე. ჩკარა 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 ჩკარა. და რკინას დააკვირდით მესამე იმას ადგილს რკინას. უცებ არ გაჩნდა ორი. სტიკი გვაქვს ერთი. 4 ცალი. გავატკეთებ რკინის ხმალს. ერთ წუთში, რამოდენიმე წუთში, ერთ წუთში საერთოდ მე უკვე შემიძლია რომ დავკრაფტო. დავკრაფტო კი არა. შემიძლია რომ ვიდეო დავასრულო. 10 წუთიანი ვიდეო გამოვა ყველაზე ნორმალური. პირველი ეპიზოდი Minecraft-ის ესე გამოვიდა ეს ისა
ვაფშე კრეატივიდან არ გადმომიტანია დედას გეფიცებით. კრეატივიდან არ გადმომიტანია. ანუ ხსოფლებში ხანდახან 1.14-ში, ანუ გახშირებული არის. დაწერეს, რომ 1.14 ვერსიაში დაიმონდები გაახშირესო. როგორც თქვი, დაიმონდები გაახშირეს და აჰა დაიმონდების რაღაცები მაქვს. სოფელშიც ვიყავი და შევე დაიმონდები და ეს ცისფერი რატო ჩანს კამერაში. ნუ გაიმიდია, დავაი გამოვწვით. ამოვაყიდე. ა ბრონი ხო არ გავიგეთო. აუ წერა ქიჯობია გავიგეთო რა. ო, მომეწკინები. ესე და რჩება 3 ცალი. 3 ცალით რა გამომივა. აი, ეს ერთია ბიჭო. აუ 4 სჭირდება ჯანდაბა. აი, მქონდეს. მოკლედ უკვე 11 წუთიანი ვიდეო გამოვიდა. ამ ყველაფერს ჩაუდებ ეხლა მე. ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით. პირველი ეპიზოდი ასეთი იყო. უცნობის არხზე კობახიმ შეშუმა გადაიღო ვიდეო. მოკლედ მე ჩემი პირველი, საერთოდ ჩემი არხი გავაუქმე. იმიტომ რომ არ მყავდა ბევრი გამომწერი და შეთერული რაღაც, შეთერული კი არა, ჰაკერული რაღაცები. ჩემი 9 გამომწერი გადაუგზავნე ჩემს მეგობარს, ძმა და მეგობარს უცნობს. ალბათ კომენტარებში დაწერ, ვინ არის უცნობი? რა ქვია უცნობს? მე ვერ გეტყვი სამწუხაროდ. აკრძალული მაქვს რომ უცნობის ვინაობა მე გავამხილო. გავამხელ და უბრალოდ ჩემი პირველი არხი 16 გამომწერი გამეუქმება. აა თუ გამოიწერთ უცნობის არხს, მოკლედ უცნობის არხი გამოიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო. ჩემი და უცნობის არის. რა თქმა უნდა, უცნობიც გადაიღებს ხოლმე ფეხბურთზე, ფეხბურთის ვიდეოებს. შეიძლება FIFA-ც კი გამოიწეროს თქვენს გამო. მოკლედ, ეხლა სახში შევალ. განახებთ, რომ მე სკინი არ მაქვს. მოკლედ. რადგან ზომბი არ შემოვიდეს და არ მომკლას, ჩობია რომ ეს გავიხატო ეს ბრონიჩკა. შეგადე სულ ახალთა ხალგაკეთებული. მე ხო ჩემი სურვილით რატო არ ამოვარტყა? მე ხო ამით ჩემ თავს უსიამოვნებს ვარას ვარ. მოკლედ. ქვენთან ერთად იყო ობა ხიმშიაშვილი, როგორც ადრეული კობა რეპ გეიმერ პრო გილერ ბოი. მოკლედ ეს პრო გილერ ბოი გავაუქვე. არ მინდოდა 9 გამოწერ ყავდა და გადავურიცხე. უცნობს, უცნობის არხიც გამოიწერე, ჩემი არხიც გამოიწერე და ლაიქეთ ჩემი არხი, ჩემ პირველი არხი კობა ხიმშიაშვილი. გამოიწერეთ ჩემი არხი. გამოიწერეთ უცნობის არხი. და ლაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი. თუ ახლები ხართ, არ დაგავიწყდეთ რომ დააკომენტაროთ და გაუზიაროთ ერთმანეთს. მით უფრო მეტი ნახვა რო გქონდეს. მოკლედ. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. და გემშვიდობებით. აბა ნახვამდის.